ჩემ სისტემაზე, სადაც ვმუშაობდი, იმაზე ვისაუბრებ. 20,000 პრობაციონერი არის და სისტემაში დასაქმებულია 50 სოციალური მუშაკი და ამ სოციალურ მუშაკებს უწევთ ბავშვებთანაც მუშაობას, დასრულებთანაც დამეთანხმებით, რომ ძალიან ცოტა. სულ არარაობას ნამდვილად სჯობია, რომ იყვნენ, მაგრამ აუცილებელია ამ რაოდენობის ზრდა და ამის იმიტომ გაკეთება კი არა, რომ რაღაცა მოვნიშნოთ, არამედ რეალურად დავინახოთ ამ ადამიანების საჭიროება აი იმ მოწყვლად ჯგუფებთან თუ იმ ადამიანებთან, რომელთანაც უწევთ შეხება. იგივე არის სკოლებში. ფსიქოლოგებიც არიან და სოციალური მუშაკები და ძალიან დიდი პატივისცემა ყველას ჩემგან, თუმცა არ არის საკმარისი სკოლებთან მიმართებით იმ სპეციალისტების რაოდენობა, რა რაოდენობაც ვთქვათ, მანდატური სამსახურის ფსიქოსოციალურ ცენტრს აქვს დღეს. და არც პრობაციის, არც ზრუნვის და არც ერთ სისტემაში არ არის სათანადო რაოდენობა სპეციალისტების.